გამარჯობა საქართველო, გიზა უჭარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დღეს მინდა ცოტა უთენ ისე უცხო კონფერენციაზე ვისაუბრო. სალომე. I'm just too thirsty. მე აუცილებლად ეგრე კადრში უნდა გამოჩდე. მოდი ჩემი გო. Because I know I'm thirsty. Ну, არ გამოდის დღეს უძრა კონფერენციაზე საუბარი, ალბათ უფრო ჩვენ სხვა რამეზე ვილაპარაკებთ. სალომე, აბა ერთი მაჩვენე შენ მასწავლებელს, შენ როგორ ასწავლი თვალის ჩაკვრას? შენ ესე აჩვენე? მასწავლებელი როგორ აკეთებს? ვერ ისწავლა იმ მასწავლებელმა თვალის ჩაკვრა? არ შეუძლია. აა, შენ ასწავლი და არ შეუძლია მასწავლებელს. აბა კიდევ ერთხელ. და მასწავლებელი როგორ აკეთებს? Magari.